საქართველოს ისტორიის აქამდე უცნობი დეტალები და არქივი, რომელმაც მეცნიერებს ქართველ იუნკერებზე დამატებითი ინფორმაცია მისცა. დავით ჯავრიშვილის პირად არქივში სპორტული საზოგადოება შევარდენის წევრების ფოტოები, წერილები და ჩანაწერები აღმოაჩინეს. ცნობილი გახდა იმ პირის ვინაობა, ვინც ქართველი იუნკერები გაწვრთნა. შემონახული ასევე ილეთებიც, რომელიც აბესალომ და ეთერისთვის შეიქმნა. თითქმის საუკუნის წინანდელ ამ უნიკალურ ფოტოებზე სპორტული საზოგადოება ამირანის, შემდეგ უკვე შევარდენის სპორტსმენები არიან. მათი დიდი ნაწილი წითელარმიელებთან ბრძოლაში დაიღუპა და ისინი იუნკერების სახელით არიან ცნობილი, მაგრამ ზოგიერთი მათგანის შესახებ ქართველ მკვლევარებს ინფორმაცია დღემდე არ ჰქონდათ. ამ ფოტოების მიხედვით ირკვევა, რომ საზოგადოების ერთ-ერთი დამფუძნებელი და მწვრთნელი ნიკო ნიკოლაძის შვილი, გიორგი ნიკოლაძე იყო. ხელში მიჭერს ძალიან მნიშვნელოვანი ფოტო. მასზე არიან სპორტული საზოგადოება ამირანის, ხოლო შემდეგ შევარდენის სპორტსმენები, რომლებიც შემდეგ გახდნენ იუნკერები და სამშობლოს შეწირეს თავი. მათი მწვრთნელი იყო, ერთ-ერთი მწვრთნელი იყო ნიკო ნიკოლაძის შვილი, გიორგი ნიკოლაძე, და ძალიან თვითონ განსაჯეთ, ამდენად მნიშვნელოვანია ეს ფოტო, იმიტომ რომ გიორგი ნიკოლაძეზე ინფორმაცია აქამდე თითქმის არ არსებობდა. ქართველი უნკერებზე ვიდეო არქივში მწირი მასალა ინახება, მაგრამ როცა სხვადასხვა მუზეუმებში 18-21 წლებში ცნობილი ადამიანების კერძო არქივები ხვდება იუნკერებთან დაკავშირებით მწირე, მაგრამ მნიშვნელოვანი ინფორმაციის მატარებელი, ფოტო ან ჩანაწერი აუცილებლად არის. ასე მოხდა თეატრის, კინოს, მუსიკისა და ქორეოგრაფიის მუზეუმშიც, როცა იქ ქართული ქორეოგრაფიის ფუძემდებლის დავით ჯავრიშვილის ოჯახმა პირადი არქივი მიიტანა. არქივის მიხედვით ნათლად ჩანს, რომ ეს არის საოცრად ესეთი მასშტაბური პიროვნება, ადამიანი, რომელმაც ჩამოაყალიბა ქართული ქორეოგრაფიული სტუდია და რაც თავარი ადამიანი, რომელმაც შემოგვინახა არაჩვეულებრივი მასალა 18-21 წლების საქართველოს მცხოვრებაზე. ანუ ეს მასალა არ არის უბრალოდ და ესეთი ზოგადი ხასიათის, არამედ ეს არის მასალა, რომელიც ქართველი იუნკრების სახეებს, თავისუფალი ადამიანების არაჩვეულებრივ სახეებს უჩვენებს. დავით ჯავრიშვილის პირადი არქივიდან ჩანს, რომ სპორტული საზოგადოების შემდეგ მან ოპერასთან არსებული ქორეოგრაფიის საერთაშორისო სტუდია ჩამოაყალიბა. მან პირველმა შექმნა ქართული ცეკვის შესრულების სქემა და გრაფიკული პირობითი ნიშნები. ასეთი მეთოდი მან ოპერის ყველა ქართული ცეკვის ნაწილში გამოიყენა. ეს არის აბესალომ და ეთერისთვის დაწერილი ცეკვის ილეთები, რომელიც მისმა პირადმა არქივმა შემოინახა. ამ არქივში არის ყველაზე მეტად გამორჩეული 1918-21 წლების საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ცხოვრებასთან დაკავშირებული მასალა და მათ შორის განსაკუთრებული და უნიკალურია ის მასალა, რომელიც ეძღვნება შევარდენს. თქვენ იცით, რომ ეს არის პირველი სპორტული გაერთიანება, ეს ბიჭები შემდეგ გახდნენ იუნკერები და თითქმის ყველა მათგანი საქართველოს და დედაქალაქის თბილისის მისადგომებთან დაეცა. ამ არქივის არსებობა ფაქტიურად უცნობი იყო და რომ არა დავით ჯავრიშვილი, ამ უნიკალური საგანძურის გადარჩენა ფაქტიურად შეუძლებელი იქნებოდა. დავით ჯავრიშვილის პირადი არქივის შესწავლა უკვე დასრულდა. 3000-მდე ფოტო, წერილი თუ ჩანაწერი უკვე დამთვალიერებელს ელოდება. ამ არქივმა ისტორიკოსებს დამატებითი ინფორმაცია მისცა, თუნდაც ის, თუ ვინ გაწვრთნა ქართველები, რომლებიც სამშობლოს თავისუფლებისთვის ბრძოლაში დაიღუპნენ.